მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, მე მარინე გიგინეიშვილი ვარ. ეს ჩემი საავტორო გადაცემაა დრო. დღეს ჩემი სტუმარია მაგდა კოტრიკაძე, პოლიტიკურ მეცნიერებათა დოქტორი, პიარ ფსიქოლოგი, საპენსიო სააგენტოს საზოგადოებასთან ურთიერთობის დეპარტამენტის უფროსი. Mogesalmebi. Mogesalmebi. Madloba rom mokhvedi dro rom gamonakhe. Ai ekhlats iset shekhvedridan modikhar. Vitsi sheni grafiki da ameton gasakutrebuli madloba. Gasakutrebuli madloba aseve me mikharia rom tkveni stumari var da chemtvis pativia tkveni stumroba. Dartsmunebuli var, kargi saubari gamagvila. Da intereseps telemaqurebels da chemi pirveli shekitva. Droshi vart. Piari specialisti har da ik gansakutrebult mishnelovani da faseulia dro zogadat rogorc qualaperši magram ekhla me sheni kutkhit vambob piars qualaperi unda gushi ai rogor ari damokidebuleba sheni drostan da ra situ zogadat ai am sheleba banalur magram mudmivat aktualur da mitumetes am gadatsemashi zalyan aktualur temase No, piari mudmeva chkarobs da is bunebrivi mavlena, imto rom droshi dachkarebulia protsesi. Tu arkau dros ragats ese gi tsatsvetebuli kvebit khteboda informatsiis mopoveba da sitsotskhlis gadarchenats mat shuris. Dreisatvis mausis ert-erti kursori, rogorsats chen ხშირად ხვდებით ხოლმე კომპიუტერთან ურთიერთობისას, აი ამის კლიკით ხდება ინფორმაციის გაშვება და განწყობების დაფიქსირება. ზოგადად დრო ძალიან ძვირფასია და არ ვიქნები განსაკუთრებული თუ ვიტყვი, რომ ჯერ კიდევ აინშტაინმა თქვა, რომ სამი სივრცითი განსუმილება აქვს: ზემოთ, ქვემოთ, წინ, უკან, მარჯვნივ, მარცხნივ, მაგრამ არსებობს კიდევ მეოთხე განზომილება დრო, რომელსაც მხოლოდ ღმერთი მართავს და მე მას ვენდობე. გასაგებია. ღმერთის ხელშეწყობა პიარში ერთ-ერთი განსაკუთრებული და ნიშანდობლივი ფაქტორია, რომ გარდა ცოდნისა, გარდა ინტელექტისა, გარდა თქვათ ბევრი სხვა ხელშემწყობი ფაქტორებისა, არსებობს გამართლება, რომელსაც რაღაცა ძალიან საინტერესო თემაზე უწოდებ კი. ეხლა ახსენე ისეთი არ გამიგია სხვა დროს. რას გულისხმობ? აი უფლის წყალობაში პიარის თვალსაზრისით. ანუ მოცემულობა რო ასეთი დაიბადები, საჭირო დროს რომ საჭირო ადგილას მოხვდები, ბედის გამართლებას, თუ აი მაინც რა არის ამ დროს ის რაც ვთქვათ თლად ადამიანზე კი არა, იმაზეა დამოკიდებული აი მაღლიდან როგორ არის მისი ბედი დალაგებული. ერთია ის, რომ თქვათ, თავად პიარი რა ნიშანთვისებებს და რა უნარებს ატარებს და მეორე ის, რომ ნამდვილად მთელი გამართლებების წყებებია, რაც შეიძლება აი ამ პროცესში გეხმარება, რომ ცხოვრებაში. კი, მაგრამ ნუ ახლა ახან პროფესიაზე ვსაუბრობ. ჩემ საყვარელ პროფესიაზე ვსაუბრობთ. ეს პროფესია ნამდვილად გამართლების კონტექსში ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მოვლენათა დამთხევა ზოგჯერ ბევრ კარგსაც იწვევს და ცუდსაც იწვევს. როგორ განვითარდება მოვლენები, აი ველის განწყობების თვალსაზრისითაც და პროცესი. ჩვენ ხო ვერ მართავთ მსოფლიო პოლიტიკას, ხო, მსოფლიოში მიმდინარე პროცესებს. ამიტომ გარკვეული დამთხოვები არ უნდა მოხდეს იმისათვის, რომ წარმატებას მიაღწიო და სჭირდება აუცილებლად გარკვეული პროგნოზირების უნარიც, რომ სწორად გათვალოს, სწორად მიაგნოს, სწორ დროს, სწორ ადგილას აღმოჩნდეს სპიკერი. სწორი გონება სჭირდება. კარგად აწყობილი გონება და კიდე სხვა გარემოებები, ხო? კი, ნამდვილად ასეა. ნამდვილად მნიშვნელოვანი, აი ბევრი ასპექტი არის მნიშვნელოვანი. აი ზოგჯერ ფიქრობენ, რომ თქვათ გარკვეულ ცოდნას მიიღებ და ეს ცოდნა საკმარისია იმისთვის, რომ სწორად მართო პროცესი. რეალურად ხშირად ვიმეორებ ამას, რომ პიარი ფასდება მისი შეცდომებით, რაც არ უნდა პარადოქსული მოგოჩვენოს, იმიტომ რომ რაც უფრო მეტი შეცდომა აქვს დაშვებული პიარში, მით უფრო ნაკლები შანსი აქვს, რომ განმეორებით დაუშვებს შეცდომა. თვითონ შეცდომის დამშვებს თუ აქვს ის უნარები, რომ მან ისწავლოს ან შეცდომებზე და გამოიყენოს როგორც შესაძლებლობა, შეცდომა როგორც შესაძლებლობა კვლავ არ დაშვების შეცდომა. მას უნდა ეყოს ამის მაგალითის მიღების უნარი. Ну, სამწუხაროდ ეს ზოგჯერ არ ხდება. მე გულისხმობ ადამიანებს, რომელიც
მოგმართავენ, ხომ? Არა ერთხელ შეიძლება თავად შეეშალოთ, მაგრამ კიდე ალბათ იგივე შეცდომით, ნუ მოვლენ და შეიძლება დაკომპლექსდეთ კიდეც და აი სწორედ შემდეგი თემა, დრო ისეთი თემა დაუსრულებლად მithumedes ახლა შენთან ამაზე დაუსრულებლად შეიძლება საუბარი და სხვა დროსაც გავაგრძელებთ, აი რა შეეხება რამდენად სწავლობს ადამიანი თავის შეცდომებზე და დროის ფაქტორი ამ მიმართებაში, აი სპიკეროფობია სპეციალობა ის რაც რაშიც შენ ეხმარები ადამიანებს მოგმართავენ აი ამ ფობიის მქონე ადამიანები შეხედე რა უცნაურია თითქოს აი ახლა დღეს აი ესეთ გახსნილ სივრცეში ხო არაერთ პლატფორმაზე სოციალური ქსელების ყველა გამოდის ყველა სპიკერია ყველა რაღაცას იწერს ყველას ხელში ტელეფონი უჭირავს მაგრამ ამ დროს არსებობს ეს ფობია და არსებობს არა ერთ და ორ ადამიანში და ზოგჯერ კარიერულ წისვლაში და მნიშვნელოვან გამოსვლაში და არა ერთ სხვა გამოწვევებში ძალიან უშლის ეს ამბავი ხალხს ადამიანებს სწორედ ამით აღმოფხვრისთვის მოგმართავენ. აი მე მინდა ეხლა თქვა ამ მომენტისთვის ჩვენც ორივე სპიკერი ვართ, ხო? ჩვენ ამ გადაცემის სპიკერები ვართ, ჩვენ მოწვეული, მე მასპინძელი, მაგრამ აი მიყვარს გადაცემა და მინდა მაყურებელს გაუზიაროთ, აი თავად თუ ქონია მაგდა, აი ესეთი ფობია, როგორ გადალახი ამ ფობია რა, მაგრამ ამას ზოგადად შეჩვევა სჭირდება, ხო, ამ თემას, ადამიანებთან ურთიერთობას. Da, კიდე, აი რა არის თავი, რომ ეს ფობია მოიხსნას ადამიანმა და აქვს თუ არა ყოველას ამის შანსი. Ძალიან ჩემთვის მნიშვნელოვანი და საინტერესო თემაა და ნუ ბუნებრივია რომ თვითონ აი ამ მეთოდოლოგიის ავტორიც მე ვარ. რამდენიმე წლის წინ კოვიდის პანდემიის დროს გაჩნდა ეს იდეა რომ მსგავსი მეთოდოლოგია შემემუშავებია. წლების მანძილზე მე ვამზადებდი პოლიტიკოსებს, საჯარო გამოსვლელებს, წამყვანებს მათ შორის სხვადასხვა გამოსვლისთვის და შევამჩნია რომ მხოლოდ პიარული ცოდნა საკმარისი არ არის. მეცაც ვეტყვი, როცა პოლიტიკოსებს ამზადებდით ხოლმე, პიარი ისევე აქტუალური იყო ამ თემაში, როგორც ფსიქოლოგი. ამიტომ პიარისა და ფსიქოლოგიის ერთობლივი რაღაცა ჯამური მუშაობა სულ სხვა შედეგს დებს და ეს არ იყო ახალი, მაგრამ პიარ ფსიქოლოგია როგორც მეთოდოლოგია, როგორც ჯამური კომპლექსური მიდგომა, მე გავაჩინე როგორც ტერმინი, ასევე მეთოდოლოგია და ძალიან მეამაყება ეს. ტარდებოდა ბევრი ტრენინგები და იმედი მაქვს, რომ ეს იქნება უკვე საერთაშორისო ასპარეზზე, სულ მალე იგეგმება ასეთი პროცესები და ძალიან საინტერესო ძალიან აქტუალურია თვითონ საკითხი. იმიტომ რომ არ აქვს მსგავს ფობიას ასაკობრივი შეზღუდვა. შეიძლება გაჩნდეს ბავშვობაში და ბავშვებს სკოლაში გამოსვლა და ელემენტარულად გაკვეთილი სწავლაც კი გაუჭირდეს, იმიტომ რომ სოციალური გავლენები ძალიან მაღალია. შემდგომ უნივერსიტეტში იგივე პრეზენტაციის წარდგენა თუ სხვა თემატიკა. ღია თუ დახურულ სივრცეში ყოველთვის აი ეს უნარები შეიძლება უკვე დასრულებაში, აი როდესაც უკვე შედიან ისინი ესეთ გარდამტეხ პროცესებში, როცა უკვე თავიანთი კარიერა უნდა შექმნან, ამ დროსაც აზრის გამოთქმა და დაფიქსირება საჯაროდ მნიშვნელოვანია. როგორც ოჯახში, პირად ცხოვრებაში, ასევე ხშირია ოჯახები, ხა თერაპევტად მუშაობ მე, პრაქტიკულ თერაპევტად და მნიშვნელოვანია, რომ ოჯახის ნგრევა ხშირ შემთხვევაში გავუთქმელობით არის გამოწეული. კომუნიკაციისა. ადამიანი, ხო, მეორე, მისთვის ძვირფას ადამიანს ვერ უზიარებს საჭირო დროს, საჭირო ადგილას, საჭირო ინფორმაციას. და აი ამდენად ბევრი სიკეთის მოტანა შეუძლია ამას, მაგრამ სოციოფობიისგან განსხვავებით საჯარო გამოსვლის კომპლექსი, ანუ სპიკერფობია, როგორც მე მას ვუწოდე, არის დაძლევადი. სოციოფობია მაინც უფრო ასე იგი რაღაც რევერსულია და სულ მეორდება, მეორდება, მეორდება და სადიჩენს თავს კაცმა არ იცის. საკმარისია ადამიანმა გადალახოს ერთჯერადად და იგრძნოს, რომ მან დაძლია ეს პრობლემა, დაძლია და გადალახა და გაიმარჯვა თუნდაც მცირედით.
და ეს არ იყოს რაღაც იდეალური გამოსვლა და იდეალური, ვთქვათ, სპიჩი ან იდეალური წარდგენა. შემდგომში ეს ემოციური ფონი იკლებს და მინდა გითხრათ, რომ სპიკეროფობია არის სიკვდილთან გათანაბრებული შეში. ამიტომაც DSM-5-ში გაერთიანდა, ანუ ფსიქიატრიულ კოდებშია გაერთიანებული, იმიტომ რომ იწვევს ხელების უფლიანობას, ცახცახ შეიძლება გულყრაც გამოიწვიოს, გულის წასვლა გამოიწვიოს, ესე იგი დროის შევზნების დაკარგვა ერთგადაცემაში თქვი და ძალიან მომეწონა. ანუ ის კარგავს რეალობის და დროის განცდას, როცა მას ეშინია, ხო, როცა ეს ფობია აქვს. კი, კი, რა თქმა უნდა, შეიძლება ღრმა ფსიქოლოგიური პრობლემები გამოიწვიოს, გარდა იმისა, რომ წარუმატებლობის ძალიან მთელი, ესე იგი მთელი რიგი კასკადი. იმიტომ რომ თუ ადამიანს არ შეუძლია დააფიქსიროს საჯაროდ მისი აზრი, თანხმობა ანუ არ ყოფა. ის უკვე ფაქტობრივად აი ამ რაღაც ჩაკეტილ ზონაში ექცევა და მისთვის ეს იმდენად მტკივნეული და გადაულახავი პრობლემა ჩნდება, რომ რთულია ამასთან გამკლავება. რაც შეეხება თვითონ როგორ მივედი ამ თემასთან, მივედი ჩემივე პრობლემით. მე ვიყავი საინფორმაციო წამყვანი, ხო, და მთელი რიგი რაღაცა წინააღმდეგობები, როგორც ხდება ჩვენ სფეროში, არაა ჩვენი სფერო იოლი, იმიტომ რომ მაღალია კონკურენცია და ხშირად ვცირავთ ერთმანეთს, ხო, სამწუხაროდ. ნებით თუ უნებლიათ. ხო, ხო, ამ შემთხვევაში ესე იგი ნებით იყო და ძალიან მტკივნეულად განვიცადე და გადავწყვიტე, რომ ბექში წავსულიყავი უკანა პლანზე და დავიწყე მომზადება. ეს მოხდა ძალიან ესეთ სპონტანულად, მომართა ერთმა, ორმა და როგორც face to face რეკლამა მარკეტინგში, ესე რაღაცნაირად გავრცელდა და ხშირი იყო შედეგზე ორიენტირებულობის გამო ასეთი მომართვიანობა. მე რაღაცა გაღმავდა ეს პროცესი და ძალიან საინტერესო ჩემთვის სახე მიიღო და საერთოდაც არ ვფიქრობდი, რომ დადგებოდა მომენტი, როცა მე ეთერში კვლავ დავჯდებოდი და აი ასე თქვენსავით წარმატებით შევძლებდი, რომ მემართა გადაცემა. ასე რომ ნებისმიერი ისი ბექში წასვლა კარგად იმოქმედა, ხო, საკუთარ თავთან დარჩენა. ასე რომ ძალიან დამაკარგვინა ქალბატონ მამარინა. დიდი ხანი დარჩენი ვხარ ბექში, მაგრამ შემდეგ გამოხვედით ესეთი ვარსკვლავი ამ ხო? ხო, მადლობა ასეთი ქებისთვის, მაგრამ ის რომ მიიღოთ ქება, ეს ძალიან მნიშვნელოვანია და მინდა რომ ჩვენ სმენელსაც მიუთითო, რომ მიიღეთ შექება, ეს მნიშვნელოვანია, რომ დაინახოთ თქვენი თავი ახლებურად, იმიტომ რომ გარემო გვეუბნება იმას, რასაც ჩვენ იმ მომენტში ჩვენ თავზე ვფიქრობთ. და ეს ძალიან ესეთი ამაღელვებელიც არის და მიმღებლობა, შექების მიმღებლობა, კომპლიმენტის, ეს არის ერთი წინ გადადგმული ნაბიჯი ფობიის დაძლევისკენ. თუმცა სპიკეროფობია ძირითადი სტანდარტული ფობიებისგან განსხვავებით არის დაძლევადი ფობია, შეიძლება დაარევერსოს, მაგრამ ეს არის წამიერი, რომ მაშინ როცა კარგავს დროს ადამიანი, მაშინ კარგავს დროს, მიემგზავრება ტრანზიტით წარსულში ან მომავალში და ეს დაკარგული დრო რეალურად არის დაკარგული წარმატება. და აი ამ ტიპის შიშის დაძლევის შემთხვევაში პრაქტიკულად ადამიანი თავის რესურსების მაქსიმუმს ამჟღავნებს და მე ვიტყოდი, რომ მე თავად ვარ ამის მაგალითი, იმიტომ რომ ბევრი რამ შევძელი მას შემდეგ, რაც მე ეს ფობია დავძლიე და თუ არა მე, ვინ იცის რა რთულია ეგზისტენციალურ შიშთან გამკლავება. აი ეს არის მოკლედ რისი თქმაც ამ მიმართულების შემეცო და აი თქვენთან პატარა დავთარი მაგ წამოღებული, თუ ვინ იყვნენ სპიკეროფობი დაავადებული ადამიანები და ამიტომ ესე იგი მინდოდა, რომ ესე იგი ჩვენი მსმენელისთვის ძალიან ესე გასაგებად და ნათლად დამეხატათ, თუ შეუძლიათ ასევე ფილმებიც ნახონ ამის შესახებ, არის ძალიან ბევრი მასალა, მალე წიგნათაც გამოვა პიარ ფსიქოლოგია როგორც მეთოდოლოგია და იმედი მაქვს, რომ კი ექნება ამასაც რაღაცა გამხმაურება და რეზონანსი. პირველი ადამიანი სპიკეროფობით იყო, ავად იყო თავად მოსე, რომელსაც გაუჭირდა ამ თქმა თავისი მთავარი სათქმელის. ანუ ვინ არა მოსე, თუ არა ადამიანი, რომელმაც გაგვიკვლია გზა
Pavarirtsmenisken, rom ise igi shezlo da ise igi amoyulubloga, magram ვერ გამოთქვა სრულად მისი სათქმელი და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ხო, რომ ჩვენ წმენაში ძდება საფუძველი იმისა, რომ სიტყვა საერთო თუ ყველაფერი სამყაროში ჩემი აზრით, რომ არა სიტყვა არი არსებობდა ინტერაქცია, რომ არა ინტერაქცია არი არსებობდა საერთო აზრი, არი არსებობდა სახელმწიფო. და ხო, მთავარია სიტყვა, სიტყვა რომელიც გვაძლევს გარკვეულ ძალას იმისათვის, რომ ცხოვრება უფრო საინტერესო გავხადოთ და გაზიარება, რომელიც გვაძლევს იმის იმუნიტეტს, რომ განვითაროთ ჩვენი ცხოვრება, განვითაროთ ურთიერთობები და აი საზოგადოებასთან ურთიერთობაში ალბათ მაგითო აღმოჩნდი, რომ არა ადამიანების სიყვარული შეუძლებელია ამ სფეროში მუშაობა. Რომ მივიღოთ ადამიანები და დავინახოთ მათგან შემოსული ნეგატიური თუ პოზიტიური გამოხმაურება, როგორც ჩვენი გამოწვევა. Და აი ასე ვცდილობ რომ ვიცხოვრო, მაგრამ ნუ რა თქმა უნდა ყოველთვის არ გამომდის, ზოგჯერ გამრისხდები, ზოგჯერ ემოციას გამოხატავ, მაგრამ მუშაობ საკუთართან, მე ამას გადალახავ და მთელი ცხოვრება არის პროცესი, ხო? ჩამოთვალო მინდა. ალბერტ აინშტაინი, ხო? ჰანს ქრისტიან ანდერსენი. Detektivების დედოფალი აგათა კრისტი, ერიკ და ჯულია რობერტსი, ჩვენთვის პირადად ძალიან საყვარელი მსახიობები, ნიკოლ კიდმანი, მერილინ მონრო, ტომ კრუზი, კეანუ რივზი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს ისეთ კლასიკური მაგალითებია, რომ ისინი ნამდვილად ავადობდნენ ამ პრობლემით და სხვათაშორის სპიკეროფობია ძალიან ეხმარება ადამიანს და ძალიან ხშირი ასეთი სტატისტიკა და ჩემს წიგნში ეს აისახება, როცა სპიკეროფობით დაავადებული ადამიანი შემდეგ ჩდება საჯარო სივრცეში, არის უშუალოდ მისი ცხოვრება დაკავშირებული საუბართან და მისი ძლიერი მხარეა საუბარი. ანუ ეს გადადის ერთი უკიდურესობიდან მეორეში, ხო, ასე გამოდის და მათ იმდენად მოსწონთ ალბათ მერე და ესე თამამდებიან, რომ დაძლიეს ეს თავიანთი კომპლექსი, რომ მერე გადადიან უკვე აი ამ ხო, ასეთ ურთიერთობებში. აი, ქართულები საოცარია, ხო, ვერასდროს წარმოვიდგენდი თუ ეს ადამიანები იყვნენ მორცხვად საზოგადოებასთან და პუბლიკასთან. რა დაეხმარათ საინტერესოა მათ? ფსიქოლოგებს მიმართეს, ცხოვრება დაეხმარათ, თუ ალბათ სხვადასხვა ვარიანტში, სხვადასხვა აბსოლუტურად სხვადასხვა ვარიანტია, ზოგს აქვს ტექნიკურად უკვე ლოგოპედიური პრობლემა, ზოგს დანაწევრების პრობლემა, ზოგ შემთხვევაში აზროვნება და მეტყველება ერთმანეთს სდება და ამიტომ პატარა შეყოვნებებია და ვერ მიყვება ერთი მეორეს, ხო, აზრი და მეტყველება ერთმანეთს ვერ მიყვება, ზოგ შემთხვევაში ალბათ შეშე ზოგ შემთხვევაში ტრავმა, რომელიც ბავშვობის დროიდან მოყვება, ანუ სხვადასხვა არის და კაიზები სხვადასხვა, მაგრამ დაძლევადია, ეს არის ძალიან საინტერესო. საკმაოდ ესეთია, ხელშესახებია. ახლა რაც შეეხება ქართველებს, ორი кейსი წამოგიღეთ, არ ვიცი თუ იმედი მაქვს და გაინტერესებ, გალაქტიონ ტაბიძე, რომელიც ჩეკაში დაბარების შემდეგ ფაქტობრივად აჩურჩულდა და ის ვეღარ მეტყოლებდა გამართულად, გაუბავშვდა ხმა, ასე ვთქვათ, იმ აღქმით, რომ მას ვერ იცნობდნენ, მას ახლიდან ვერ დააკავებდნენ. აი ასეთი იყო გალაქტიონის და სიცოცხლის ბოლომდე ასე ჩურჩულებდა თორმე ჩვენი დიდებული პოეტი და მაწაუვიდა შიშისგან, აი ესეც ხო ამბობენ ასეთ რამეს, რომ შიშის მაწაართვას ეს იყო, როცა გაბავშვებული ხმით საუბრობდა. ანუ ის ამით იმალებოდა, მას ესეთი განცდა ჰქონდა, რომ ის ამით იმალებოდა. სიმართლე გითხრა, აი ესეც არ ვიცი. ხო, ელენე ახლედიანი, ჩვენი სასიკადლო მხატვარი არაჩვეულებრივი, როდესაც სტალინთან სტუმრად იმყოფებოდა მოსკოვში, თან ჰქონდა მისი ნახატი საჩუქრად გადასაცემად, მივიდა და შიშისგან აცახცახებული, როდესაც მიუახლოვდა სტალინს, უთხრა: მიირთვით,
Da, Stalin mă upasuha, mi virtuara lupiua. Anu airia. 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 Hoți, ar mă gândi că nu iată asetii Kenia să vă zic. Zic că am trăit așa, vera, herhe, bine, su, ovul tuis, tu mai cabă doni elene, e mai leboda, sa geru camus, lups, e mai leboda situit camus, o să-i mutăm rom, mi știu ce stau uți levelit, e neam de copa, e coda, e seti curiozit, mi se horeba și iar se vă să asetii curiozit, pe vrei იქნება როგორც აღნიშნე ჩემს ნაშრომში და ვფიქრობ რომ ძალიან გააცოცხლებს ამ პროცესს. სულ ვცდილობ რომ რაღაც ქართული რეალობიდან ამოვიდე, იმიტომ რომ საინტერესო და უცნობი ფაქტებია. Საზოგადოების დიდი ნაწილი გასწრებს მარინა ეს ინფორმაცია, იმიტომ რომ ვფიქრობ რომ ქართველისთვის ქართველის მიერ გადალახული ქართველის უფრო მიღებადია. ხო, ხო, გამოვლილი გზა კიდე უფრო შეზლო მეც შეზლო მეც შეზლო. აი თითქოს აი ჩვენ ვისაუბრეთ ამაზე რომ თითქოს აი მხატვარი ხო? Და მაი ის არ არის პროფესიონალურად მას და პროფესიით არ ჭირდება ვთქვათ რომ მაინდა მაინც ახლა სპიკერის იყოს კარგი გამოსვლა კონდეს მაგრამ ჩვეულებრივ ყოველდღიურობაში აი ურთიერთობაშიც კი როგორ სასაცილო თუ რა ვიცი მე არა სასაცილო შეიძლება იყოს სიტუაცია როცა ესეთი შიში გაქვს ხმას რომ მოიღებ მერე როგორ მიიღებს იმას მეორე და სულ ამაზე მიდიხარ შენ თავში და გამოდის ცუდი ამბავი. ასე რომ ძალიან საჭირო საქმეში და მნიშვნელოვანში ეხმარები ადამიანებს და ვიცი რომ ძალიან ბევრი კმაყოფილი რა პაციენტი თუ აი რა შეიძლება ამ დროს პაციენტი და კლიენტი მოდი გეშტატში ჩვენ ასევე წახეთ კლიენტი და მინდა რომ აქაც ერქვას კლიენტი იმიტომ რომ ეს ასე ვთქვათ მცირედი გადახრა თუ პათოლოგია რომ შეიძლება პაციენტად მოდი ნუ მოვნათლავთ პაციენტად ნუ მოვნათლავთ იმიტომ რომ თუ კი ადამიანი შეიძლება გამოცროს სიტუაციიდან სრულად მარტივად რამდენიმე სესიის ბარგლებში ნუ ხა ის პოლიტიკა სებს არ ახებათ, იმიტომ რომ პოლიტიკას მეტი დათურთვა სჭირდება, იქ ვითარდება მესიჯი, ვითარდება სლოგანი, ვითარდება ტექსტის სხეული, როგორ უნდა წარსდგეს ამ ტექსტით და ვის წინაშე უნდა წარსდგეს, როგორ უნდა გამოიყურებოს. ყოველ ჯერზე მაინც მას სჭირდება სხვადასხვა ნაირად პოზიციონირება, სხვადასხვა აუდიტორიას. მეტი დიპლომატია, მეტი თვითრეგულირება, მეტი თავშეკავება. როგორც ჩვენი რესპონდენტები ამბობენ პრაქტიკულად მისი პოზიცია კი არა პროფესიაც ხდება ეს სპიკერობა და ნუ პროფესიაში ბუნებრივია თუ მაგარი არ ხარ აი შენაბობ რომ ქალი სამყაროს მთავარი ფუფუნებაა ხო აი გიყვარს ეს გამოთქმა აი ამ თემაში ჩვენ აი ფუფუნება სამყაროს მე და შენ ვთქვათ ხო და ნამდვილად ასეა ბუნებრივია. სად უფრო მეტია პრობლემა ქალთან თუ კაცთან? რომელი თამამი უფრო რომელია? ეცით რა, დისბალანსი არ არის ამ საკითხში. მამაკაცებიც საგრძნობლად ემოციურები არიან საჯარო გამოსვლისას და ქალბატონებიც. უბრალოდ ქალბატონები უფრო ესთეტიკას აქცევენ ყურადღებას და შეფუთვაზე უფრო მეტ დროს ხარჯავენ და მამაკაცები იმ კონტექსტზე ამახვილებენ ყურადღებას, რა კონტექსტიც მათ წინაშე უნდა მათ მიერ უნდა გაჟღერდეს. მაგრამ მთლიანობაში რომ შევხედოთ გარედან ამ პროცესს, თუ კი ადამიანს ფობიური განწყობა აქვს, ეს განწყობა ქალსაც და მამაკაცებს ერთნაირად ვრცელდება. აქ გარკვეული მნიშვნელობა არ აქვს. სქესი არ არის მთავარი დატვირთვა. ყველაზე მთავარი დატვირთვა ფობიის დაძლევასთან ერთად უკვე არის განათლების კომპონენტი, ცოდნის კომპონენტი კონკრეტულ სფეროში. თავდაჯერების მომენტს ქმნის ეს განსაკუთრებით. მაგრამ ასევე პარადოქსულია ის ფაქტორი, რომ შესაძლოა ადამიანს ჰქონდეს უნიკალური შესაძლებლობები გონებრივი, მაგრამ მას აზრის მწყობრად წარმოთქმის. რამდენია იცის არაჩვეულებრივად საგან და ცუდი ლექტორია. ცუდად გადასცემს, ხომ ახლა ჩვენ შეხვედრია ასეთი, ხო, უნივერსიტეტებში ნებისმიერ ადგილას. ძალიან დიდი მეცნიერია, მაგრამ ახსნა არ შეუძლია. აი ძალიან დიდი სფეროა, რომელსაც სჭირდება დახმარება ამ თემაში, რაც უფრო შევდივართ ამ თემაში, მით უფრო იზრდება ეს საზღვრები
Specialiști romelic piarsa sa psihologia sa smetnakleba tertnairat plops da mas sheudzlia rom isi astavlos rom arat ar daatramviros ai mi rodesats vamzadebdi tavshi sanam psihologiis natselshi shevidot da vistavledi fundamenturat vistavle gestalt psihologia kalbato intia kukutishvilsa da dimitri nadirashvilsa da me miamaqeba es faktori da am Ursma am tăiat cuțitele anis avlebis procesia, muncăis rom, me tamamat ce muncile avut cu arom, muncătebis procesie, ise chiar uim și ele procurt spiari rom, minta gușin, aramint mastan, ertat procesie, ahla, ahla, amjamat vicnebi, da? Nu, am zis că erti aneva, am zis că erus, am zis că da la hoai, hos, mutumivi procesis națele, dar a imțutas, da, și am dus și raic neva mi arma interese des. Este am nișnelovani ar ruta atami anis susa des heus erdrola dehebi și în arda zara lois rugur spirov neva da manșed los tweet copada da canagruțus gza da muke de vlad canagruțus gza da ro tramvil reguli piruele sajaro gamosla și se zloa piruele gacotele პირველი ლექცია, თქვა, რომელსაც მოყვება სტუდენტი, შეიძლება იყოს გაყოს მთელი ცხოვრება უბრალოდ და ამან ისეთი შედეგები გამოიღოს, რაც პრობლემა შეუქმნის ზოგადად შემდგომ ცხოვრებაში და ურთიერთობებშიც. Ანუ ეს ერთმანეთისგან განუყოფელი პროცესია, ვიყო საზოგადოებაში, ვიყო ჩემ თავთან კომფორტულად და ვიყო მე შენ ურთიერთობაში, პირა ცხოვრებაში. Ამიტომ გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს, რომ სპეციალისტი იყოს კვალიფიციური. Აუცილებლად კიდე მეტი ზიანი და ტრაგედიაში უკაც სხვა შემთხვევაში მიიღოს ადამიანმა. Რაც უფრო დარწმუნდება, რომ თვითონ რაღაცა კომპლექსები აქვს და ამაზე ყურადღებას გაამახვილებ, უფრო და უფრო წავა ალბათ ბეგში თუ რა ვიცი საზოგადოებისგან. Ძალიან სწორია, რომ მართლა იქნებ ამის შეტანა სწორედ, როგორც სასწავლო, სალექციო კურსი უმაღლეს სასწავლებლებში, ალბათ ბევრს დაეხმარება მათი ცოდნის პრაქტიკულად გამოყენებაში, ნებისმიერ სფეროში. Აი, სადოქტორო დისერტაცია, მაგდა, როგორ არის პოლიტიკური პიარი და ეროვნული უსაფრთხოების გამოწვევები. Ai tavat sataurs titon romuismen, uko ragatset seriozulihrat imșvalebi ragatsnaerat da pikrop rom es ari zalyan fundamentaluri, zalyan zlieri da asets iqo ramdenadats kargi rezonansi konda da aracheulobrovet daitsavi disertatsia da. Ai ra shedegi daido sheni am kulevit am disertatsii da isu ramdenime punkti ra ari mtavari am tematikashi. Am tavari is aris rom tema tavat manipulatsiebs miechna. Manipulațiile PR-și ძალიან actualurile, da, erau un săptămâne, vă să-ți coiți radcmau, da, interom, manipulațiile PR-și orat martva, sartușe de gze orientire plova, da, sartușe de gze casua, e smutele uțcot obișceaciui, da, amitom, mindea, ca ca să-i sartășori să universități, ძალიან დიდი მადლობა. Adăugădo, da, finanțele proiecte, stiu să se co să grantă proiecte fundamentale, grante, movike, cavi, marcveda, da, mihari, amis camrom, șerțele, sulia de ahali, soplio și ahali, ki de vertical camrom, de vida, e sa doctorul și țară mitite bule, culeva ceatarda. Ceatarda, nasa smier, da, finanțele proiecte, ეს იყო ორი აპარატი, ნეიროფიდბექი და ბიოფიდბექი. Როგორი იყო ამ კვლევის სათაური? Ტყუილის კვლევა.
ეს კავშირშია სადოქტორო დისერტაციასთან, უშუალოდ კავშირშია მანიპულაციების კვლევა, თვითონაც ის სათაო არაჭარც მართლა არც გამიგია თქვა სხვა რაღაც კვლევა ამ თემაზე და როგორი აქტუალურია ყოველ დროში. Ახლაც დავისწავლე. Თან თუ შეხედავთ, რომ თავის ტვინი ვიკვლიეთ ყოველზე, კიდევ უფრო საინტერესო შეიძლება გახდეს ჩვენი მსმენელისთვის. ვიკვლიეთ თავის ტვინი, აი ამ ორი აპარატით, რომელსაც მხოლოდ ფსიქოლოგები იყენებდნენ ამ დრომდე და პირველად ჩატარდა ესეთი უსაფრთხოების მიმართულებით პოლიტიკური კვლევა, ვაჩვენეთ პოლიტიკური მასალები და პარალელურად შევსებინეთ ანკეტები. წინსწრები ანკეტა, პოსტფაქტუმ ანკეტა, უყურებდნენ მხოლოდ სარიელ კედელს და აი ამ ჭრილში იყო გადაღება და შემდეგ ვიდეო მასალებს უყურებდნენ და ხდებოდა ჩაწერა. ჩაწერა ხდებოდა ორივე ნაწილში. ძალიან საინტერესო იყო ის, რომ თავის ტვინსა და პერიფერიაში არსებული მონაცემებისა და ანკეტური მონაცემების შინაარსებმა საოცარი რამ გამოავლინა. მაშინ, როდესაც ადამიანები ანკეტას ავსებდნენ, 30% საშუალოდ ტყუილი თქვეს. Da, თავის ტვინმა აჩვენა, რომ ეს ასე არ არის. ანუ 4 ჯგუფი გამოიყო. ამ 4 ჯგუფიდან იყვნენ ადამიანები, რომლებსაც კარგი განწყობა ჰქონდათ და შემდგომში ეცვალათ, ცუდი განწყობა ჰქონდათ და შემდეგ პოზიტიურ განწყობად გადაიქვნათ, იყვნენ უხასიათოდ და დარჩნენ უხასიათოდ და იყვნენ კარგ ხასიათზე და დარჩნენ კარგ ხასიათზე. ანუ 4-ვე ჯგუფში აღმოჩნდა 30%-იანი ტყუილი. Თან მე მინდა გითხრათ, რომ ეს იყო დაცული ჯგუფი. Ამ მოვლენამ შეიძლება დაცული ჯგუფში. Ხო, ბევრი რამ შეცვალოს, საერთოდ ხედვა სამყაროს ხედვა ამ ხელით შევსებული ანკეტირების ნაწილში, იმიტომ რომ დაცული ჯგუფი გულისხმობს იმას, რომ ბუნებრივია თავის ტვინის გადასაღებად უცხო ადამიანები და სულ თვად უცნობები ძალიან ცოტანი იყვნენ. ესენი იყვნენ ექსპერტები სხვადასხვა დარგის და 30%, 70% იყო მოხალისე, ასე ვთქვათ, რომელმაც მიიღო მონაწილეობა. თუმცა ეს კატეგორია იყო უმაღლესი განათლებით და ზემოთ 100 ადამიანი. 100 ადამიანის თავის ტვინისა და პერიფერიის გადაღება მოხდა და განწყობა ვიკვლიეთ. ანუ განწყობა როგორ იცვლება და რას აფიქსირებს ადამიანი. აფიქსირებს 30% ყოველს. ეს იმას ნიშნავს, რომ ნებისმიერი საარჩევნო კითხვარი საშუალოდ მინიმუმ 30% ყოველს მოიცავს. Რაც ნიშნავს, რომ 30% ყოველი არც ერთი საერთაშორისო კვლევის ნაწილში არ არის მიღებული რელევანტურად. Ჩვენ შეუძლია თავისუფლად თქვათ, რომ ყველა ხელით შევსებული კვლევა არის ბათილი. Ამ კვლევის ფარგლებში ის ხდებოდა და ხდება უნებლიეთ, გამიზნულად, აი იმ მომენტისთვის, როცა ისინი იტყუებოდნენ. ამისი მიზანი რა იყო პრაქტიკულად, რა შეიძლება ყოფილიყო? Თუ ესეა თავი მოწყობილი, რომ მათ უნდა 30% აუცილებლად უნდა იყო ტყუილი თქვას, როცა საქმე ეხება გამოკითხვას და რაღაც ამ ტიპის ღონისძიებას, რა დასკვნა აქედან, რატომ, ან როგორ შეიძლება ამის აღმოფხვრა? Ძალიან ვრცელია ეს კვლევა, 300 გვერდზე მეტია თვითონ ნაშრომი და რთულია ერთ გადაცემაში ამის ჩატევა. ამიტომ მე მოვიშველიებ მეორე კვლევას, რომელიც ასევე ამ პროცესში ჩავატარე. 2060-კაციანი კვლევა იყო, ონლაინ კვლევა, სადაც ადამიანები არაფიქსირებდნენ თავის სახელსა და გვარს. Da, იქ უფრო გახსნილი და ღია საუბრები იყო. იდენტიფიცირების შიში გარკვეულ წილად. იდენტიფიცირების შიში ერთი ფაქტორია, მეორე ფაქტორია ის, რომ რაციონალიზაცია ხდება ინფორმაციის და მისი ემოციური მდგომარეობა განსვლაშია რაციონალურ აზროვნებასთან, თქვათ იმ აღქმებთან, რომელიც მას თქვათ აკავშირებს ამა თუ იმ პარტიასთან, ამა თუ იმ პერსონასთან. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ასევე ის, რომ ადამიანებისთვის იოლი იყო, ძალიან იოლი, პერსონის განსხვავება,
Personaze ცუდის თქმა, personaze აუგის თქმა. Როცა არ იცოდნენ ვინ იყო, ხო? Მაგრამ პროპაგანდულ ვიდეოებზე, პროპაგანდულ ვიდეოებზე, როცა თავისთვის ვიღებდით, ძალიან ესე იგი საოცარი შედეგი დადგა. Პროპაგანდული ვიდეოების ყურების დროს ადამიანების გონებაში და წერით ნაწილში დასმული ესე იგი ციფრი ასე გამოიხატებოდა. Მხოლოდ 2% negative, მაგრამ როდესაც პიროვნებებს აფასებდნენ 98% იყო negative. Აქ შერეული ჯგუფი იყო, არ იყო არანაირი პოლიტიკური კონოტაცია, არანაირი პოლიტიკური მიდრეკილება და ჯგუფები ისე იყო შედგენილი, რომ აბსოლუტურად ესე იგი ზოგი ინერტული იყო პოლიტიკის მიმართ, ზოგი ჩართული. Თუმცა პიარებმა, უსაფრთხოების სპეციალისტებმა და ჟურნალისტებმა გამოამჟღავნეს ეგ უკმაყოფილება მასალის ცოდნის გამო და ჰაი ლოუში ავიდნენ. Ანუ ყველა ამ ტიპის ადამიანი აღმოჩნდა მაღალ ემოციურ განწყობაში. Მაღალი ემოციური განწყობა ჩემი ინტერპრეტაციით დაფიქსირდა, იმიტომ რომ ისინი ცნობდნენ ამ ვიდეოს და თავს კმაყოფილად გზნობდნენ, რომ ეს პროდუქტი იცოდნენ უკვე და გარკვეული ემოციური ესე იგი ბმა ჰქონდათ ამ პროდუქტებთან. Ну, კვლევა საკმაოდ ვრცელია და მრავალმხრივია. Მე მინდა გაგიზიაროთ ონლაინ შედეგები. ხო, ძალიან შედეგები. აი, ონლაინ კვლევის შედეგებსაც გაგიზიარებ. ტყუდებით თუ არა ოდესმე, ამბობს რომ 71.9% ამბობს რომ კი ბატონო ტყუდება. Შეუძლია თუ არა რომ არ მოიტყუოს, ასევე 72% და 9 ამბობს რომ კი შეუძლია. ტყუილი ზოგჯერ გამოსავალია თუ არა სიტუაციიდან, ამბობს 71.1% რომ კი ბატონო გამოსავალია. Ანუ დაშვებას აკეთებენ რომ ტყუილი ესე იგი შესაძლებელია. Თუ მოტყუებენ და ვერ ხვდები, ეს დანაშაულია თუ არა. 80% ამბობს რომ არა. Ანუ პროპაგანდის პრომოციის ნაწილს რო დაუბრუნდეთ, თუ კი მე პროპაგანდას ვიღებ ძალიან დაბალი ნეგატივით და საერთოდ განჯაში თითქმის არ შევდივარ, იმიტომ რომ 2% იყო ისეთი, რომელზეც განჯაში არ შევიდა, აი მეორე კვლევითაც ეს დასტურდება, რომ ნამდვილად მხოლოდ 50% გადაამოწმებს ტყუილს ახლობლებთან და ნაცნობებთან და მეორე ჯერზე როცა იგივე ესმის 25% არის ისეთი, რომელიც ეცდება გადაამოწმოს, ან თქვათ დაადაროს პირველ მონაცემს. Ასე რომ თუ ჩვენ გარკვეულ ინფორმაციას პროპაგანდის სახით ვიღებთ ერთჯერადად, გამოდის რომ პოპულაციის ნახევარი ამას იღებს უპრობლემოდ და ნახევარი შეიძლება მეზობლებს ეკითხება და რამდენად არის მეზობელი რელევანტური, ეგ მეორე საკითხია. Და კომპეტენტური და საერთოდ მისი აზრი რამდენად განსხვავდებულია. Მაგრამ 1000 ადამიანიდან 96 ადამიანზე სრულფასოვანი გავლენა მოახდინა ვიდეო პროდუქტმა, ანუ მარკეტინგული პროდუქტი, თუნდაც თქვენი გადაცემა შესაძლოა რომ ყველა მაყურებლიდან 96%-ზე სრულ გავლენას ახდენდეს, მხოლოდ 4%-ია ისეთი, რომელსაც მხოლოდ კონცენტრაცია, ვთქვათ, მუდუნდა დაიღალა და ასე შემდეგ, ან უარყო. Ასე რომ საკმაოდ მაღალი აქვს მარკეტინგულ პროდუქტებს დატვირთვა, როგორც პიარი, ამბობ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ხედავდეს, გესმოდეს კონტექსტში. თუმცა საარჩევნო წელი მოდის, აი ეს კვლევა, მისი გათვალისწინება ნებისმიერი აქტორისთვის, მონაწილისთვის, პროცესის ნებისმიერი მონაწილისთვის საინტერესოა. ისედაც და მით უფრო შედეგის თვალსაზრისით არ არის ასე? შეგვიძლია ძალიან ბევრი პლანით დანახვა ამ პროცესის და განსაკუთრებულად მინდა ჩვენს მომავალ კანდიდატებს თუ საარჩევნო პროცესში ჩართულ პირებს უთხრა, რომ ის მოქალაქეები, რომლებიც კონფიდენციალურად ავსებდნენ ამ ანკეტას, მიაჩნიათ, რომ სპიკერი თუ საჯარო მოხელე უნდა იყოს მჭერმეტყველი აუცილებლად და არ გააჩნდეს მეტყველების დეფექტი.
მიმზიდველობის კომპონენტმა დაიწია 20%-ამდე, ტანსაცმლის სფერი და ვიზუალის ძალიან უმნიშვნელოა, 80%-ამდე არ აინტერესებს, გამოკითხულთა 80%-ს საერთოდ რა ეცნობა ან რა ფერი ფერზე. კი, მას შეიძლება არ აინტერესებს მაგდა, მაგრამ მას უნდა თუ არ უნდა გავლენას ფერიც და გამომეტყველებაც და ჩაცმულობაც, ალბათ ახლა მე როგორც რიგითი და ამ თემაში არაკომპეტენტური, მაგრამ ჩვეულებრივი მონაწილე ამ პროცესის, ყველაფერს ალბათ ერთად აქვს მნიშვნელობა. კი, მაგრამ ჯერადობის თვალსაზრისით ხო, სხვადასხვა ჯერადობის თვალსაზრისით საიდ უფრო მიდის ინტერესი და რა უნდა იქნეს გათვალისწინებული ნახე. მიაჩნიათ, რომ პოლიტიკა და პიარი ნეგატიურ კონტექსტში განიხილეს და ტყუილის მეტი პროცენტი და 76%-ს მიაჩნია, რომ პროპაგანდა და დიპლომატია არ არის ტყუილი და ასე იგი მეტი, ვთქვათ, ანუ შეფუთვის მაღალი მარჟა და ვთქვათ სტანდარტი საზოგადოების თვალში გამოიხატება ისე, როგორც ვთქვათ ტყუილისგან დისტანცირებული პროცესი. თუმცა ჩვენ ვიცით, რომ დიპლომატია თავი და თავი არის. კიდევ ერთხელ ვადასტურებ, რომ ძალიან საინტერესო კვლევაა. ჩვენი დრო იწურება და ბოლო შეკითხვა. აი, შენ ერთ-ერთ გადაცემაში თქვი და ზოგადად შენც თქვი და ბევრიც ამბობს ამას, რომ მოგწონდეს საკუთარი თავი როგორიც ხარ. აი, მე მებადება კითხვა ასეთი და ალბათ ბევრს, თუ მომწონს ჩემი თავი რომ ისეთი როგორიც ვარ, ეს ხომ არ შენს თვითკმაყოფილება განვითარებაში ხომ არ მიშლის ხელს? ანუ უნდა მომწონდეს ასეთი, თუ უნდა ვიყო ორიენტირებული განვითარებაზე? აი, რაც შეიძლება ამის მოკლე პასუხი, რომელსაც ჩვენი მაყურებელიც გაითვალისწინებს. ჩემო ძირფასო მაყურებელო, მე ვფიქრობ, რომ ადამიანმა პირველ რიგში უნდა მიიღოს თავის ძლიერი და სუსტი მხარეებით, რომ შეფასება მოახდინოს, ერთგვარი მონიტორინგი საკუთარი თავის და შემდგომ უკვე იზრუნოს განვითარებაზე. თუ ჩვენ ვერ დავაიდენტიფიცირეთ, რა პრობლემის წინაშე ვართ, წინ ვერ წავიწევთ, ხო, ბუნებრივია, ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ვიცოდე, აღმოვაჩინო, განვავითარო. ანუ თავის საკუთარი თავის მოწონება განვითარებაზე უარის თქმას არ გულისხმობს და პირიქით, რაც უფრო მეტად მოგწონს შენი თავი და სწორად ხედავ იმ პრობლემებს, რაც არის შენში, ფობია, არაფობია, ურთიერთობაში და ზოგადად, მით უფრო განვითარების დიდი შანსი გაქვს. მე ესე გავიგე, როგორც ერთმა მსმენელმა და დარწმუნებული ვარ, ასე გაიგო მაყურებელმა. დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. უღრმესი მადლობა. ეს იყო დრო, ეს იყო მაგდა კოტრიგაძე დროში. შევხვდებით შაბათს, როგორც ყოველთვის. მადლობა, რომ გვიყურებთ. ნახვამდის.